Strasbourg-ში 18 აპრილს დაგეგმილი საქართველოს პრეზიდენტის ვიზიტის გადადებასთან დაკავშირებით პრეზიდენტის ადმინისტრაცია განცხადებას ავრცელებს. პრეზიდენტმა გადაწყვეტილების საფუძვლად მთავრობის მხრიდან ხელოვნურად გაჭიანურების პროცესი დაასახელა. Მთავრობა კი ამ ინფორმაციას სიცრუეს უწოდებს და ოფიციალური განცხადებით განმარტავს, რომ სალომე ზურაბიშვილმა ვიზიტთან დაკავშირებით სიტყვერი თანხმობა ჯერ კიდევ მარტში მიიღო. Ვატესტურებ, რომ ეს იდეა ნამდვილად არსებობდა, რომ სხვადასხვა პარტიის ქალი დეპუტატები მასთან ერთად წასულიყო სტრასბურგში, თუმცა ნუ კიდეც როგორ გამეთარდა საბოლოო ჯამში მოვლენები და ვნახოთ ეს იდეა საბოლოოდ განხორციელდება თუ არა, თუმცა ამ იდეას ჩვენ თავიდანვე მივესალმეთ და იმედია რომ განხორციელდება. 18-ში იცით რომ საგამოძიებო კომისია უნდა შეიქმნას, ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და 18-ში მე ვიქნები თბილისში. მაქვს ინფორმაცია, მეც ვიცოდი რომ მოლაპარაკებები იყო, დაგეგმილი იყო ვიზიტები, უფრო ადრეც გაიცვალა ინფორმაციები ამ საკითხებზე. დღის ეს რიგში შეიტანეს სტრასბურგში მომხსენებლად საქართველოს პრეზიდენტი. გაუგებარია სამწუხაროდ საქართველოს პრეზიდენტის განცხადება, რაღაც ცოტა ბავშვურ თამაშს გავს, იმიტომ რომ გუშინ ჩვენ მოვისმინეთ განცხადება შესაბამისი ორგანოების მხრიდან, რომ ასე ვთქვათ, დასტური იქნა თავის დროზე გაცემული. საქართველოს პრეზიდენტსაც ვთხოვ, როგორც პრეზიდენტს და ქალბატონს, რომ დამატებით ზიანს მოაყენებს ჩვენ ქვეყანას. პირადად, როგორც მახსენდება, არანაირი მოწვევა არ მიმიღიათ. პრეზიდენტის თვითმფრინავით უნდა დაფრენა? ამაზე წუხა? მოიკითხეთ, აბა, დეპუტატებს ნებართვა ხო არ ჭირდება საქართველოს მთავრობას? ადგნენ ჩვენ ქვეყანას და წაბზენდნენ. აგერ ვიკენდებზე დადიან ჩაშალეს ისა, რა ქვია, კომისიის შექმნის საკითხი. თელ ამ არათამენდებურ პროცესში ორი უტყვარი ფაქტი ვიხილეთ. ერთი, რომ პრემიერის ადმინისტრაციას ჰქონდა მყისიერი პასუხი და მეორე, რომ პრეზიდენტმა მოიტყვა, როდესაც განაცხადა, რომ მას უფლება არ მისცეს გამგზავრების. ეხა რისთვის და რატომ დაჭირდა პრეზიდენტს ადმინისტრაციას მსგავსი განცხადების გავრცელება? ცხადია, ამაზე მე ვერ უპასუხებ. ის რა დელეგაციით მიდიოდა, რა მიზნებით მიდიოდა, ეს ფიქრობ, რომ არ არის საინტერესო.